ქალბატონო მანონი, თქვენ ხართ ერთ-ერთი თუ ერთადერთი არა ადამიანი, რომელსაც ლეჩხუმში დღეს შეუძლია დაწვრილებით გვესაუბროს ადგილობრივ ენდემულ ხორბალზე და ზოგადად ძალიან დიდ ინფორმაციას ფლობთ ქართულ ხორბალთან დაკავშირებით და მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს გაუზიაროთ ეს ინფორმაცია, რასაც თქვენთან მოსულ სტუმრებს ესე გულითადად უზიარებთ, რადგან ყველა აქ არ არის ნამყოფი, მინდა რომ ეს ყველაფერი, რაც თქვენ იცით, ჩვენს გაგვიზიაროთ. პირველ რიგში, საიდან დაიწყო ეს თქვენი და ქართული ხორბლის დამეგობრების ამბავი? ეს რომ მოგვიყვეთ და დანარჩენი მერე. დიდი მადლობა ამ ინტერესისთვის, რომლითაც თქვენ ლეჩხუმის და ზანდურის სახლის მიმარჩენთ. ზანდური ხორბლის უძველესი ლეჩხუმური ენდემური სახეობაა. აი მსოფლიოს 20 სახეობიდან 5 ქართულია, ამ 5-დან 4 აღმოჩენილი და შესწავლილია ლეჩხუმში და აი თამამად იმიტომ ვამბობ, რომ შეიძლება ცოტა ამბიციურიც იყოს, რომ ლეჩხუმის ენდემური სახეობაა თქო, თორე ზოგადად მთიანი კოლხეთისთვის დამახასიათებელი ხორბლებია და მართლაც ამ ერთიცი და ქვეყანაში რამ დაგყო და დაგვანაწილა, მაგრამ აი იმას ვცდილობ, რომ ლეჩხუმს უფრო პოპულარიზაცია გაუწიო და რადგანაც აქ შეისწავლეს ეს ხორბლები და აქ ნახეს ამ ხორბლების მასიური ნათესები, აი აქედან მინდა მივაწოდო ინფორმაცია მთელ ჩვენს ქვეყანას და არა თუ მარტო. აი ეს ხორბლები მახა და ზანდური ოდითგანვე მოჰყავდათ ლეჩხუმში, აი სოფლები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ არის, მახაში ვთქვათ, აი ადგილები ნაზანდურალი, თვითონ ეს ინფორმაციები, რომელიც მოიპოვება, ლეჩხუმთან აკავშირებს ამ ხორბლებს. მე პირადად მთელი ბავშვობა ბებიასგან მესმოდა ზანდურის შესახებ და უკვე ჩვენ სკოლაში როცა 48 წლის ვიყავი, მაშინ ჩამოვიდნენ ასპირანტები, ისინი ატარებდნენ ლექციას თემაზე ზანდურზე ცნობიერების ამაღლებისათვის, აი ამ დღიდან ჩემი ახალი ცხოვრება დაიწყო და ჩემი დაკავშირება ზანდურთან და შემდგომ ზანდურის სახლთან. ეს არის თქვენი ბეღელი ფაქტობრივად მუზეუმი, ხო? აქ მოსულ სტუმრებს ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღება შეუძლიათ. დიახ, აი ეს არის ბეღელი, ლეჩხუმური ბეღელი, რომლის აგებულებაც და შემადგენლობაც განსხვავდება, აი ყველა კუთხეს რაღაც თავისი სხვადასხვა ნიუანსები აქვს. აი ეს ხარუები არის, კედლები, რომელიც იზრდებოდა თანდათან და მოსავლის მატებასთან ერთად აი ივსებოდა ეს ხარუები და არც თუ ცოტა მოსავალს იტევდა. ამ ეტაპზე აქ გვაქვს პატარა ეთნოგრაფიული მუზეუმი და წარმოდგენილი მაქვს ის ეთნომასალები, რომლებიც ხორბლის მოყვანა წარმოებასთან იყო დაკავშირებული და ასევე ლეჩხუმურ ყოფა ცხოვრებასთან. მე ახლა მინდა გაჩვენოთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი ეთნოგრაფიული მასალა, რომელიც ხორბლის მოყვანა წარმოებასთან იყო დაკავშირებული. აი ეს არის შნაგვი, ზანდურის ასაღები, არქაული ხელსაწყო, 1000 წლეულებს ითვლის ეს ხელსაწყო. ჩვენ სოფელში 80-იან წლებში ფრანგი მეცნიერი პასკალი, აი მაშინ როცა კომუნისტების დროს ჩაკეტილი იყო საზღვრები, ჩამოვიდა აი ამ შნაგვის წასაღებად. ისინი უკვე მათ დაწყებული ჰქონდათ ამ ჩვენი ხორბლების შესწავლა. ამ შნაგვით იკრიფებოდა მახა და ზანდური. აი ნახეთ როგორ ხდება ყანაში 20-30 თავთავს აი დაიჭერ ასე, მოიტნე 20-30 თავთავს, მოუჭერ და რომ ამოჰკრავ, აი აქ ჩალაგდება ეს თავთავები. აი ისე უნდა მოხერხებულად გააკეთო, რომ ძირს არ დაგებნას და არ დაცვივდეს, თორე თავისთავად ხელახლა ასაკრეფი დაგჭირდება. ესეთი გამოთქმა იყო ვაშენ და სნაკვი კისერშია და რომ ვამბობ ახლა იმერლებს, თქვათ მეგრელებს, ამ ჩვენი მხრის ხალხს რაჭველებსაც ეს სიტყვა ეცნობათ, აი ძველებისგან გაუგევნია დაწყევლა, რომ თითქოს აი დაწყევლიდი კისრის წაწყვეტა შენო, რომ აი ეს ხორბალს კისერს აწყვეტა, აი რომ მოუჭერ, რომ ამოჰკრავ, აი აქ სისუსტი აქვს და ეს გადაწყდება და ჩალაგდება აქ ხორბლის თავთავები. კიდე აქ მინდა გაჩვენოთ ხორბლის საცხრილავის საშუალებები, ძღავი და კაკაბა. ძღავი უფრო მსხვილთვლიანი იყო, კაკაბა უფრო წვრილთვლიანი. აქ მაქვს წარმოდგენილი კიდე ის ენდემური სახეობები, რომლებიც
ჩემს ნაკვეთში არის მოყვანილი, პატარა-პატარა სადემონსტრაციო ნაკვეთები მაქვს და აი აღდგენა პოპულარიზაციას მეწევით, რომ ვთქვათ, ახლა ასე ამხოლებლების და ვცდილობთ გავაცნოთ ჩვენ სტუმრებს და მოსახლეობას აი ამ ხორბლების შესახებ. ჩელტა ზანდური, გვაწა ზანდური, მახა, დიკა, კოლხური ასლი, აი ეს სხვა ხორბლებიც გვაქვს, ჯიშები, აი მაგალითად ეს დიკა ენდემური სახეობაა. აგერ გვაქვს იფქლი, ასევე ქართული ხორბალი, აი აქ წითელი დოლი. აქეთ გვაქვს ჩემი საყვარელი შავფხა. ნახეთ, აი როგორი ლამაზი და ხარისხიანი მარცვლები აქვს და თვითონ აი ამის თავთავიც კიდე ულამაზესია. მახა და ზანდური კილიანი ხორბლებია, აი აქ შემიძლია წარმოგიდგინოთ, კილიანი ხორბლებია, ჩენჩი ღრმად არის ჩამჯდარი, რა ეს იმიტომ ხდებოდა, რომ დაცული ყოფილიყო, ვთქვათ, ფრინველებისგან განადგურება რომ არ მომხდარიყო, ლპობა რომ არ მომხდარიყო ნიადაგში და რადგან ველური არის და აი თვით გადარჩენისთვის იყო საჭირო, რომ კილში ღრმად ყოფილიყო ჩამჯდარი, რომ გამრავლება უფრო მარტივად შესაძლებელი ყოფილიყოს. ზოგადად ეს ქართული ხორბალი, როგორც ვიცი, განძლეობით გამოირჩევა, ხო? აი თქვენ კადეს მიღმა მოყოლილი გაქვთ, აი როგორ მერე ეს ამის ბაზაზე გამრავლდა და ესეც მინდა რომ ხორბლები გამოიყენება გენური ინჟინერიისთვის, აი გერმანელი მეცნიერების აზრით მსოფლიო ხორბლის 70% ზანდურის გენზე დგასო. ამერიკელი მეცნიერები ამბობენ, რომ ზანდური მსოფლიო ხორბლების კულტურული დედაო. გამოიყენება გენური ინჟინერიისთვის, აი გენი აქვს ძალიან ძლიერი, ჩაწოლისადმი მდგრადია, გლუტენის უმცირეს რაოდენობას შეიცავს, აგრეთვე დედის რძის იდენტურიაო მისი შემადგენლობა. ჩვენ ხომ 1000 წლეულების განმავლობაში ამ ხორბლებით ვიკვებებოდით და შესაბამისად ჩვენს ორგანიზმთან თავსებადობა მაღალია. აი აქ შეგიძლიათ კიდე წარმოვადგინოთ გობები და გობთან დაკავშირებით თქვათ მეგობარი. რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს სიტყვა, ძალიან მიყვარს, რომ ადამიანები თუ ერთ გობზე მიირთმევდნენ საჭმელს, ისინი ერთმანეთის წინაშე სულიერ ნათესაობას გრძნობდნენ და მეგობრები და უნდა ყოფილიყვნენ და ერთმანეთის მიმართ დახმარება და თანაგრძნობა უნდა გამოეცხადებინათ. აი აქ კიდე წარმოდგენილი გვაქვს, ნახეთ, სასაფურე. აი ეტაპობრივად ხომ ხდებოდა პურის ცხობა, აი ჯერ მოიწევდი, აიღებდი შნაკვით ხორბალს, გაცხრილავდი, მერე მოცეხვავდი, მერე გობზე მოზელდი, შემდეგ აი სასაფურე არის ასაფუებელი ცომის ჩასადები გერმეტული იყო, თავი კარგად ეხურებოდა, ეს ცაცხვის არის ხისგან დამზადებული, დიახ და ტემპერატურას არ კარგავდა. აი ახლა ინტერნეტში ხშირად უყურებ, რომ აი ცომს რომ მოზელს, აი საკვებ პარკში უნდა გაიხუეს აუცილებლად, რომ ჰაერთან ნაკლები შეხება ექნეს და კარგად აფუვდება და სწორედ აი ამ ფუნქციას ასრულებდა დაახლოებით 200 წლის მაინც იქნება. კიდევ გვაქვს აქ წარმოდგენილი ჩვენ ჩამჩა, სატუკელები, ლაფერთხა, განსაკუთრებით მიყვარს ეს ლაფერთხა, ხა ხუმრობით ვამბობ, ლეჩხუმური ბლენდერია თქო. წიფხა მხოლოდ ჩვენთვის ლეჩხუმისთვის დამახასიათებელი საწყაო ჭურჭელია, სხვა კუთხის ხალხს არ აქვს, 1 კილოგრამამდე მასა ეტეოდა, თქვათ, აი ხორბალი. ასეთი გამოთქმები იყო და წიფხასთან დაკავშირებით, აი როგორ მაგი წიფხა დაიარებაო, და როგორ წიფხის მათხოვარივით დაიარებიო. რაღაც გაჭირვებასთან ასოცირდებოდა და ალბათ ლეჩხუმის გარკვეულწილად ლეჩხუმის სიდუხჭირის ასახვა იყო ეს გამონათქვამები. კორუა კიდე 3 კილოგრამამდე, ყურიანა 6 კილოგრამი. განსაკუთრებით მიყვარს აი ეს მორგვი, რომელიც თიხის წარმოებასთან იყო დაკავშირებული. ჩვენი წინაპრები მეთუნეობასაც ეწეოდნენ არასამეწარმეო თვალსაზრისით ადგილობრივი მოხმარებისთვის და აი ეს 200 წლის მაინც იქნება ურთხელის სოლი აქვს. ნახეთ, აი ეს დაკილულია უკვე და დაზიანებულია, მაგრამ ურთხელის სოლი ისე ახალივით გამოიყურება. ცვეთა რომ არ ქონებოდა, აი მაგარი ხისგან იყო გაკეთებული. აი აგერ კიდე მეზობელმა მაჩუქა
კაჟის თოფის ლულაო ასე მითხრა და სტუმრები რომ მოგივა ასე უთხარი ლეჩხუმლები. ეს მორგვი და ეს თოფის ლულა ვაჩუქა და ასე უთხარი ლეჩხუმლები, მშრომელებიც ვიყავით და მებრძოლებიც. ქალბატონ მანონი, ისეთი მნიშვნელოვან და საინტერესო რაღაცებს ყვებით და ძალიან გულსატკენია, რომ ამაზე ინფორმაცია ხშირად არ არის არც ტელევიზიებში და ანუ ამ თემაზე ხარ რაზეც ვსაუბრობთ, კარგი იქნებოდა რომ მასიურად ხშირად ვესაუბრებოდეთ ქართველებს. მაგრამ მაინტერესებს ამის მიუხედავად, მე ვიცი რომ თქვენთან ძალიან ბევრი სტუმარი მოდის გარდა თქვამ ხორბალთან დაკავშირებისა, სხვა საქმიანობასაც ეწევით. მე მაინტერესებს რამდენად დიდია დაინტერესება გნებავთ ქართველების, გნებავთ უცხოელი სტუმრების ამ თემატიკით. რამდენად აინტერესებთ მათ ეს ისტორია, რასაც ახლა თქვენ ესე გულმოდგინედ ინახავთ თქვენს პატარა ბეღელში. ის სტუმრები, ვინც ჩემთან მოდიან, თავისთავად შინაარსით, აქაურობის შინაარსით არიან დაინტერესებული. მათ ყველაფერი აინტერესებთ აი ხორბალზე განსაკუთრებით. ახლა უკვე იუნესკოში წარადგინეს ქართული ხორბალი როგორც მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობა და აი მას რომ დაცვა სჭირდება და რამდენიმე დღეში მესამე მოსმენა გაიმართება და ალბათ უკვე ისე კარგად არის წარდგენილი რომ დაგწდება კიდეც და საქართველოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. როგორც ღვინო, ისე იქნება სავიზიტო ბარათი. სავიზიტო ბარათი, ხორბალი, აი როგორც ღვინის გზა, გვინდა გაკეთდეს ასევე ხორბლის გზაც. სტუმრებს მართლაც აღაფრთოვანეთ აი ეს ბეღელი და ეს ძველი სამყარო ძალიან მოსწონთ. ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ თქვენ და ამის ყველაზე კარგი დასტური არის ის პატარ-პატარა ნაკვეთებზე გაშენებული, ჩვენ გადავიღეთ გაშენებული ეს ენდემური ხორბალი, რომელთაც თქვენ უნარჩუნებთ სიცოცხლეს, ხო, ამ ჯიშებს. კი, დაინტერესება წამოვიდა ახლა დარიგდა სამეცნიერო წრეები ცდილობენ რომ აი ეს ხორბალი გავრცელდეს. ნანა ჩხუტიაშვილი არის ასეთი ქალბატონი, რომელიც ცდილობს მიაწოდოს მთაში მცხოვრებ ქართველებს ეს თესლი და დაითესოს და გამრავლდეს. ზოგიერთი თესლი აი მისი მოწოდებული არის აქ რაც მაქვს. არა მარტო თქვათ მე ვთესავ, უკვე ბევრი ადამიანი თესავს ხორბალს და ჯერ კიდევ აი ჩვენ ხო არ ვიცით, დაკარგული გვაქვს ის კულტურა, რაც ამ ხორბალთან მის მოყვანა წარმოებასთან, მის მოხმარებასთან იყო დაკავშირებული, მაგრამ ეს ინტერესი თანდათან გაღვივდება და მომავალში შედეგს გამოიღებს და კმაყოფილი ვარ ამით. კი, ძალიან სასიამოვნოა ეს ინტერესი, რომ გაჩნდა და ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენ როგორც რიგით მოქალაქეს, რომელმაც ეს ინტერესი გამოხატა და ესეთი პატარა მუზეუმი გააკეთა საკუთარ სახლში და ამხელა პოპულარიზაციას ეწევით. მე მსგავსი არ შემხვედრია, რო გითხრათ სიმართლე დიდი მადლობა არც ერთ კუთხეში და ასეთი მაღალი შეფასებისთვის ძალიან დიდი მადლობა. რამდენად რთული მოსავლელია ეს თქვენი ნათესები, რაზეც თქვენ ცდილობთ რომ შემოინახოთ ეს ადგილობრივი ჯიშები. რამდენად რთულია მოსავლელად? ქართული ხორბლები თავისი გენეტიკური თვალსაზრისით მარტივად მოსავლელი ხორბლებია. სოკოვანი დაავადებები ნაკლებად უჩნდება. აი ეს ენდემური სახეობები არ მოითხოვს განსაკუთრებულ ნოყიერ ნიადაგს. ისინი მცირე მოსავლიან მიწებზეც კარგად მოდის და ამიტომ რომ გითხრათ ახლა რომ დიდად მოსავლიანია და აი თქვათ რენტაბელური არის, ასე არ არის. ასე რენტაბელური რო ყოფილიყო, ალბათ არც გადაშენდებოდა. მაგრამ იმდენად რამდენადაც ეს ჩვენი წარსულის ნაწილი არის, ხო, რთული მოსავლელი ნამდვილად არ არის. აქაური ქართული კლიმატი მისთვის თავისთავად ბუნებრივი მდგომარეობაა და მომავალში ვფიქრობთ, აი ვოცნებობ იმაზე, ჩემი ცხოვრების მთავარი მიზანი არის დიდ ფართობზე დავთესო მახადაზანდური და მახასდაზანდურის პური გამოვაცხო. თავისთავად ეს ფუფუნება იქნება და დიდ თანხებთან იქნება დაკავშირებული, მაგრამ იქნება ცოტა სახელმწიფოსგან ხელშეწყობა, ცოტა ჩემი ენთუზიაზმი, კიდე გარშემო დამხმარე ადამიანები და იქნებ შევძლო და ამ მიზანს მივაღწიო. ამ ენდემური სახეობებიდან ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ხორბალი არის კოლხური ასლი. კოლხურ ასლთან ასეთი საინტერესო ისტორია არის დაკავშირებული. ეს აღმოაჩინეს სოფელ მექვენაში, ხვამლის მთის ძირში,
ახალგაზრდა ლაბორანტმა გოგონამ. მან ეს ხორბალი შეისწავლა, მაგრამ ვერ გაბედა ფართო სამეცნიერო წრეებში, რომ ეთქვა ახალი ხორბლის სახეობა რომ აღმოაჩინა. პირველი სახელი უწოდა ხვამლიკუმი. შემდეგ აი ამ გოგონას ნაშრომებზე რუსმა მეცნიერმა, ისედაც ნახულიც რომ არ ქონდა თურმე ეს ხორბალი, შეისწავლა და უკვე სამეცნიერო წრეებში რომ განაცხადა ახალი ხორბლის აღმოჩენის შესახებ, უწოდა მას ერთ-ერთი რუსი მისი მოქალაქის გვარი და ამ ეტაპზე სამეცნიერო ლიტერატურაში იმ სახელით მოიხსენიება და ქართველებმა, რადგან ქართული ენდემური სახეობა იყო, აი ასე მოიხსენიებთ როგორც კოლხური ასლი. გარდა სინამდვილეში არაფერ შუაში არ არის ხო, თავისთავად, მაგრამ მაგრამ არის მექვენაში აღმოჩენილი ნამდვილი ქართული ხორბალი. აი ეს ხორბლები ყველა ხორბლები აქ ლეჩხუმში არის აღმოჩენილი, შესწავლილი და ის პირველ წყარო აქედან მოდის და ძალიან მართლა ძალიან ამბიციური ნათქვა აი ის რომ აი ლეჩხუმის ენდემური სახეობა საქართველოსთვისაც ძალიან ბევრია 5 ენდემური სახეობა. წინა აზია ხორბლის სამშობლოდ ითვლება და თურქეთს ერთი ენდემური სახეობა აქვს, ირანს ერთი ენდემური სახეობა, სირიას ერთი და აი წარმოიდგინეთ რომ საქართველოს 5 აქვს ტერიტორიით 10-ჯერ მცირე მაინც არის მათზე და ახლა მე რო ვამბობ რომ ამ 5-დან 4 ლეჩხუმისაა თქო, ხო ძალიან თამამი ნათქვამია, მაგრამ რადგანაც აქ აღმოაჩინეს, აქ შეისწავლეს, ვთამამო კიდეც. არ გეწყინებათ ალბათ. ფაქტია ასეთი. აი ეს ქვა ქართულ ლავაშს ხომ გავს, ნახეთ. მეზობელმა მაჩუქა, როცა ხორბალთან დაკავშირებული ეცნო მასალებს ვაგროვებდი, რადგან ლავაშს გავდა და პირველი ინგლისელი სტუმარი რომ ყავდა, მაშინ აი ის თითქმის არც მყავდა მაშინ მიღებული სტუმრები და ბოლომდე დალაგებულიც არ ვიყავი აქ. ამჟამად ის კაცი საქართველოში პურს აცხობს, მაიკლი ჰქვია გვარი არ მახსოვს. რომ მკითხა რა არის და ვუთხარი ასეა თქო და არაო ასეთიო მაქვსო მექსიკაში და თბილისის მუზეუმში ნახული, ეს არის წისქვილის უძველესი წინაპარი, აი დაიჭერდნენ ასე ხელში, დაყრიდნენ ხორბალს და მეორე ქვით უხახუნებდნენ და აი ღერღავდნენ, ფქვავდნენ, ახლა დაფქვა ცოტა უფრო ის არის, აი როიტყვან მოშლიდნენ მარცვლად და გამოცხობა ვთქვათ, აი უკვე ცომისებური მასის მიღება შედარებით იოლი იქნებოდა. ეს არის ესე იგი პირველ ყოფილი პროტოტიპი იმის წისქვილის და თამამად მივაწერეთ წისქვილი. ძალიან მიყვარს ხორბლები. რო ვთქვათ ასე, ჩემი სული დაგულია, შვილებივით, აი ასე რო ვეფერები ახლა ხორბალს, ხო თითქოს ცოცხლები არიან, ასე მგონია და მართლაც ასე. სულ ვოცნებობდი ბავშვობაში ხორბლის თავთავი რომ ენახა. პირველად აი რომ გითხარით თბილისიდან ჩამოსული სტუმრები, რომლებიც ლექციას ატარებდნენ თემაზე ზანდურზე ცნობიერების ამაღლებისათვის, აი მათთან ვნახე პირველი თავთავები. ხორბალი კი მქონდა ნახული, ახლა ასე მარცვალი, მაგრამ თავთავებთან არ მქონია ახლა გააზრებული შეხება. წარმატებას გისურვებთ მართლა ყველა საქმიანობაში, რასაც თქვენ აკეთებთ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო რაღაცა კერძო თემა, მე ვფიქრობ, რომ ქვეყნის საქმეს აკეთებთ.